მეფეებივით ფიქრობენ მთები, ოთარჭლაძე. მეფეებივით ფიქრობენ მთები, ამი კოცონთან სველფეხებს იწვავს. თვარის მისდებენ შიარი მგლები, თვარიმ არაგჩი შუასო თითქოს. ისი მაკლი ხარ, ისი მომწყურდი, ლამის არაგვის შესვა პესვებით. ერთი ხევიდან ძლიც ამოსული, უფრო უარეს ხევში ვეშვები. კაცი არა ჩანს, რომ რამე ვკითხო, გარინდულ კდეებს ვესაუბრები. დაარი ცაში ავედი თითქოს, და ბატკნებივით დაფთხნენ ღრუბლები.